მოკლედ, ორნი ძმაკაცები არიან გურჯაანელები კაცო. ხო და ერთმა დაინიშნა, ააწყო ოჯახი, ცოლ-შვილი, სამი შვილი ყავ, რაღაცა, რავი, პირველი უკვე სკოლაში მიიყო და მეორე დასანიშნია. გაიცდა 40 წელს და ეხლა კაი ძმაკაცები, ნათელმირონები, რაღაცა, ისა, ესა და ამან უთხრა, წამო ბიჭო, როდემდე უნდა იარო ეგრეო, წამო შეკაი კაცო, აგე ცოლის დამყავ ოქროსავითო, გასათხოვარი, განათლებული გოგო, პატიოსანი, წესიერიო. თვალი, ტუჩი, კბილი, თეძო, წელი, სულ ყველაფერი კარგი აქვო რა. წამო და ატვეჩაი, მე ვარო რომ სუფრა ეგავაშლეინებო და პურმარილი იქნებაო. მივიდნენ ეხლა მართლა დაიყარა პურმარილი, რავი, ამ შორეზე რავი, ხარგუთანივით არის გაშლილი სუფრა და მოკლედ დაძრდნენ ეხლა ეს გოგოც მართლა მშვენიერი გოგოა კაცო, კულტურული რაღაცა, ისა ესა ეგრე რო აკეთებს ნახევარ საათში ერთხელ თავაზიანი რაღაცა და ხო და ჯერ დეიდა გამოვიდა. ცრემლი მოიდის უკვე თვალზე, დეიდა ენაცვალო სამაიო გასათხოვარია ეს დეიდა რა, იქ სახლში რო ამი გაზრდილია ეს გოგო მოკლედ ძირითადად. ხო და დეიდა ენაცვალოსო, ჩემი გაზრდილიაო, როგორ უნდა გადავიტანო ეს რო გათხოვდეიო, არ ვიციო, რა ვიციო, იგრე მყავ გაზრდილიო, აი რავი ხან ღამის 3 საათზე უცხობდი ხოლმე ბლინებსა, რაღაც მოკლედ რაღაცები გამაიგლო ამ დეიდამ მოკლედ რა. ცოტა ხანში დედა შეერთო ლაპარაკში. ეს ბიჭი კაი მშრომელი ხოშიანი ბიჭია, რაღაც ვენახები, საქონელი, ცხვარი, ძროხა, ძაღლი, კატა ყველაფერი იყო. ხო და დედამ დაიწყო, აბა გენაცვალეო, კარგი ბიჭი ხარ შენაო, მაგრამო ეხლაო შენ ამოდოლა საქონელი რო გყავ, ამას რო მოითხოვო, რო ძროხა მოწველოსო, ცხვარი გარეკოსო, ისაო, ესაო, ხო იციო რომ მაგაი მე ვერ გაპატიებო, გოგომ უმაღლესი დაამთავრაო, რაღაც ინგლისურად ალაპარაკობ შენ აბა ცხვარში რა, ხო, რაში გამოგადგება ეს გოგო, რა ცხვარი, რა ძროხა. რა ბიჭი ჩუმად არის, ლუკმა არ გადაიდეს, მარტო სვამს. ეხლა ეს სასიმამრო შეზარხოშდა და მაიხედეო ბიჭო აქეთ თუ ამას უთხრა. რა ვიციო რა იმოდოლა ვენახები გაქვს შენაო გენაცვალე, ეს განა მაგით ვინ გავზარდე მეო რა. ეგრე არ არისო კაცო, ეს ვა სკოლა რო დაამთავრა უკვე 06 იყავდა ამაიო და თავისიო და დადიოდა სადცა უნდა და პრავა ავაღებინე მამა ენაცვალო ამა რაღაცა და ეს ბიჭი ისევ ჩუმად არის კაცო. შენო ეს რო ვენახ სასხლავად წაიყვანო იცოდეო რომ მე და შენ ვერ მოვრიგდებითო და ეგრე აიწია ხელი აწყნარად აი ჩემსავით თოფლი გაიდის აი ეგრე ხვითქი ღვიარება გაწითლებულია და ეგრე აიწია ხელი და ერთი კითხვა მაქვო თუ შეიძლებაო თან ეგრე უკან კალეს. ჰა ვთქვიო რა გინდა. 1000 ერთხელ რომ შეიძლება.